Поло 24 часа Имеретис лабораторияში 1082 ნიმუში გამოიკვლეს. Მათგან 16-ს COVID-19 დაუდასტურდა. Ერთ-ერთი ინფიცირებულის წყარო ამ დრომდე უცნობია. ხათუნა მაისურაძე გვეტყვის მეტ დეტალს. ხათუნა გისმენთ. Барлам, педагогების კლასტერი გაფართოვდა ქუთაისში ახალი 16 შემთხვევიდან 15-ის სწორედ 32-ე საჯარო სკოლას უკავშირდება. Ერთის დაინფიცირების წყარო კი არის უცნობი და ახლა ეპიდემიოლოგები აქტიურად მუშაობენ ამ კუთხით, რომ მოხდეს დაინფიცირების პირველ წყაროს დადგენა. 16 შემთხვევიდან 15 ქუთაისს უკავშირდება, ერთი კი არის ტყიბულის მუნიციპალიტეტში, როგორც ჩვენთან საუბარში დაავადებათა კონტროლის იმერეთის სამართლოს უფროსმა გოჩა გიორგიძემ განაცხადა, ვინაიდან ის არის ასევე არსებული პედაგოგების ხოვის კლასტერი, მას ჰქონდა თვითიზოლაციის რეკომენდაცია, შესაბამისად მისი კონტაქტების წრე არ არის ფართო. Ვინაიდან ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში ამ დროისთვის ადგილების რესურსი ამოწურული არის, დაემატება კიდევ ერთი ახალი COVID კლინიკა და ვარაუდობენ, რომ სწორედ აქ გადაიყვანენ ახალი 16 შემთხვევა COVID ინფიცირების შემთხვევის მქონე ადამიანს. Სულ პედაგოგების კლასტერი შეიძლება ითქვას, რომ 65 ადამიანს მოიცავს. 1082 ნიმუშის ტესტირება განხორციელდა გუშინ სულ იმერეთის სამართლოს ლაბორატორიაში. წუხანდელი შემთხვევებიდან, ნიმუშებიდან გვაქვს ახალი დადასტურებული 16 შემთხვევა, თუმცა აქედან ყველა არ არის ქუთაისი და ასევე მინდა აღვნიშნო, რომ არა გვაქვს, ვთქვათ, ერთი არის საკითხი, რომელიც დამატებით კვლევას და გარკვევას საჭიროებს და დაწყებული ამ მიმართულებაზე მუშაობა. ყველა დანარჩენი დადასტურებული შემთხვევა ისევ და ისევ დაკავშირებულია ცნობილ კლასტერთან. ამ 16-დან 15 ეკუთვნის იმერეთს, ქუთაისს ეკუთვნის 14. გუშინდელი შემთხვევებიდან კარავში არცეთი არ დადასტურებულა. გუშინ კარავში მოხდა დაახლოებით 300-ზე მეტი ნიმუშის აღება ორივე ლოკაციაზე და არცეთი დადებით შემთხვევა კარავში აღებულ ნიმუშებიდან არ გვქონია. Ქუთაისში შემთხვევების მატების პარალელურად გრძელდება მასობრივი ტესტირება, როგორც იცით, ცენტრალურ ბულვარში მერიის მიმდებარე ტერიტორიაზე განთავსებულია საველე კარავი, სადაც ნებისმიერ საეჭო სიმპტომების მქონე ადამიანს შეუძლია მოვიდეს და უფასოდ ჩაიტაროს PCR კვლევა. გუშინდელი დღის განმავლობაში 300-ზე მეტმა ადამიანმა ჩაიტარა კვლევა და ამ შემთხვევაში არც ერთ მათგანს COVID-19 არ დაუდასტურდა.